12-წლიანი ისტორია, ბავშვობაში შეძენილი მეგობრები და საკუთარი მომავლის დაგეგმვა. Ეს ყველაფერი სკოლის პერიოდს უკავშირდება, რომელიც პოზიტიურ წლებთან ასოცირდება. Სკოლა პოლიგლოტი ერთ-ერთია, რომელიც 2006 წლიდან სწავლების განსაკუთრებული მეთოდით ბავშვების სრულფასოვან აღზრდაზე ზრუნავს. Სკოლაში სწავლების სამი ეტაპია: დაწყებითი, საბაზო და საშუალო. Პოლიგლოტი ფუნქციონირებს სასკოლო მზაობის ჯგუფით. Თავისი სახელიდან გამომდინარე კი ორიენტირებულია უცხო ენების გაძლიერებულ სწავლებაზე. Აქ ინგლისური, ფრანგული და რუსული ენები ისწავლება. მე-7 კლასიდან კი მოსწავლეს აქვს საშუალება დამატებით აირჩიოს კიდევ ერთი ევროპული ენა. Როგორც სკოლის დირექტორი აღნიშნავს, პოლიგლოტი ზრუნავს ბავშვებს შეუქმნას თბილი, მეგობრული და რაც მთავარია, უსაფრთხო გარემო. Აქ ყველა პირობაა შექმნილი მოსწავლის გონებრივი და ფიზიკური განვითარებისთვის. Школа полиглотис миссия აღზარდოს ეროვნული და ზოგად საკაცო ღირებულებების მატარებელი, თავისუფალი პიროვნება, განვითაროს მას გონებრივი, ფიზიკური და ინტელექტუალური უნარჩვევები. Და მაინც რითი გამოირჩევა სკოლა პოლიგლოტი? Სკოლაში მუშაობენ მაღალ პროფესიონალი პედაგოგები, რომლებიც მუხლ ჩაუხრელად შრომობენ, იმიტომ რომ სკოლა იყოს ძალიან წარმატებული. Სკოლა პოლიგლოტი ამაყობს თავისი კურსდამთავრებულებით. Ისინი წარმატებით აგრძელებენ უმაღლეს სასწავლებელში სწავლას, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთ. Სკოლაში ფუნქციონირებს სხვადასხვა წრე, როგორც საგანმანათლებლო, ისე სპორტული, რომლებიც სკოლის მოსწავლეებისთვის ცხოვრებას ქმნიან განსაკუთრებით საინტერესოს. Школа полиглоти მოსწავლეებს თავაზობს გახანგრძლივებულ დღის რეჟიმს დილის 9 საათიდან საღამოს 7 საათის ჩათვლით, ორჯერად კვებას და შემდგომი დღისთვის გაკვეთილების მომზადებას. Ასევე სკოლაში ფუნქციონირებს სხვადასხვა საგანმანათლებლო, სახელოვნო და სპორტული წრეები, რომლებიც მოსწავლეების ცხოვრებას ხდის უფრო მეტად საინტერესოს და სასკოლო ცხოვრებას მეტად მიმზიდველს. Полиглотის კურსდამთავრებულები წარმატებით აგრძელებენ სწავლას როგორც საქართველოს, ისე სხვა და სხვა ქვეყნების რეიტინგულ უნივერსიტეტებში. Მე ვარ სკოლა პოლიგლოტის მოსწავლე. Სკოლა პოლიგლოტი ეს არის ადგილი, რომელმაც მომცა ცოდნა, გამოცდილება და მეგობრები. აქ არიან მასწავლებლები, რომლებიც მეხმარებიან გადაულახო ყოველდღიურ სირთულეები და მეხმარებიან, რა თქმა უნდა, მომავალი პროფესიის არჩევაში. Სკოლა პოლიგლოტისთვის უცხო არ არის სხვადასხვა ტიპის გაკვეთილები, საერთაშორისო პროექტები, რომლებიც გვაძლევს გამოცდილებას და ხვდებით იმაზე მეტნი, ვიდრე ვართ. Школа полиглотის მოსწავლეები ჩართულები არიან სხვადასხვა საერთაშორისო პროექტებში. ამჟამადაც ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ საერთაშორისო ფორუმში და მარტის ბოლოს მიემგზავრებით რუმინეთში, სადაც საშუალება მოგვეცემა წარმოაჩინოთ ჩვენი ქვეყნის კულტურული ღირსშესანიშნაობები, გავიცნოთ ბევრი ადამიანი და ამყაროთ მათთან კონტაქტი, რაც შემდგომში გამოგვადგება ჩვენი მომავალი მიზნების განხორციელებაში. Ისწავლე სკოლა პოლიგლოტში და შეიქმნი შენი ოცნების მომავალი. Სწორედ ეს გახლავთ სკოლა პოლიგლოტის სლოგანი, რომელიც გუდამაყრის 4 ნომერში მდებარეობს.